Шуахеби საზოგადოებრივი ცენტრი მუნიციპალიტეტის 10 სოფლის 6000-მდე მოქალაქეს მოემსახურება სივრცეში ადგილობრივები, იუსტიციის სახლის, განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს, სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და კერძო სტრუქტურების სერვისებით ისარგებლებენ, შესაძლებელი იქნება პრობაციის ეროვნული სააგენტოს სერვისის მიღებაც. Сабанко მომსახურებით, უკაბელო ინტერნეტითა და უფასო Skype-ის ოთახით ადგილობრივ მოსახლეობასთან ერთად მუნიციპალიტეტის სტუმრებიც ისარგებლებენ. Албат викерцоებული არ ვიქნები თუ ვიტყვი რომ შუახევის ეს საზოგადოებრივი ცენტრი 65 ცენტრ შორის არის ერთ-ერთი ყველაზე თუ არა ყველაზე ლამაზი ცენტრი არქიტექტურულად ის მორგებულია როგორც ყველა დანარჩენი ცენტრი შემოპირების საჭიროებებს აქ გაიცემა ყველა ის სერვისი რაც ბათუმის დიდი იუსტიციის სახლში და თბილისის იუსტიციის სახლში და ვფიქრობ რომ მთიანი რეგიონების გაძლიერებისა და გამაგრებისთვის იუსტიციის ეს ინფრასტრუქტურა მნიშვნელოვანია.